ამ საკითხთან დაკავშირებით დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ შემდეგი, რომ შეიძლება ფარნავაზი იყოს მართლაც რეალური პიროვნება, რომელსაც უკავშირებს მემატიანე ამ შემთხვევაში ქართლის ცხოვრება იმ ეპოქაში განხორციელებულ რამდენიმე რეფორმას და ფარნავაზის რეფორმების სახით წარმოგვიდგენს. Შეიძლება რა თქმა უნდა არ გამოვრიცხოთ ფარნავაზი იყო რეალური პიროვნება, რომელსაც მართლაც ბევრი რეფორმა განახორციელა და არაფერ სურვილი არ მაქვს მაინდა მაინც სხვა აზრი ვამტკიცო კაცმა რო თქვას, რომ არის კიდე მესამე თვალსაზრისიც, რომ ფარნავაზი არის კრებითი პიროვნება, რომ ეს არის არა ერთი ადამიანი, არამედ ეს არის მოგონილი ადამიანი, ლეგენდარული ადამიანი ისტორიკოსის მიერ, რომელსაც მიაწერს ყველა იმ რეფორმას, რაც ვთქვათ იმ ეპოქაში მიმდინარეობდა და ერთ-ერთი ასეთი ვარაუდის მომხრეები არგუმენტად იყენებენ იმას, რომ სპარსულად ფარნა ბრწყინვალეს ნიშნავს, სპარსული თარგმნით ქართულად, ხოლო ბაზა ნიშნავს ხელს, ანუ შეიძლება ფარნავაზი ეს იყოს ფარნა ბაზა, ანუ ფარნა ბაზი აქედან მომდინარეობდეს ბრწყინვალე მანათობელ ხელს, ანუ ხელის უფალს მეფეს შეიძლება ო ამბობენ ეს ნაწილი ისტორიკოსებისა, რომ ფარნავაზი არის არა პიროვნება, არამედ თვითონ ხელმწიფის მეფის აღნიშნული ტერმინი, რომელიც შემდეგ ასე ვთქვათ პიროვნებად იქცა, პიროვნების სახელად იქცა ქართლის ცხოვრებაში. ამ თვალსაზრის გავიზიარებ თუ სხვას, ფაქტი არის ერთი, ფაქტი არის ის, რომ მეოთხე მესამე საუკუნეებში ქართლში შეიქმნა, აღმოსავლეთ საქართველოს შეიქმნა სამეფო და ამას ადასტურებს არქეოლოგიური გათხრები, სხვა ცნობებს რო თავი დავანებოთ, რომელიც მართლაც წარმოაჩენს არმაზის ციხის, მცხეთის ციხე კალაკ, არმაზის ბაგინეთის, მცხეთის მისადგომებთან განხორციელებულ მშენებლობებს, რაც რა თქმა უნდა მათი ნაწილზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. კიდევ შეგვიძლია ჩვენ ერთი რამე ვთქვათ, თუ გახსოვთ წინა ნაკვეთში ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ბრძოლა აზოსა და ფარნავაზ შორის შეიძლება იყოს გაგებული როგორც პირველობისთვის სხვადასხვა ქართულ ტომთა შორის წარმოებული ბრძოლა და ამ შემთხვევაში რომელ ტომებს შეიძლება განასახიერებდეს ფარნავაზი. არის ვარაუდი, რომ ეს არის მესხური ტომები, რომლებიც გახსოვთ თქვენ ქონდა ერთ-ერთ ლექციაზე ამ შესახებ საუბარი, წინა აზიიდან კავკასიის სამხრეთით შემოვიდნენ, დამკვიდრდნენ თანამედროვე საქართველოს სამხრეთ რეგიონებში, სამცხეში, ზუსტად სამცხე სამესხეს ნიშნავს, ან მესხეთი მესხთა ადგილს სამყოფელს ნიშნავს და შემდეგ აქედან იწყებენ ისინი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში განსახლებას, მათ შორის ქართლშიც, და არა მარტო განსახლებას, არამედ არის ვარაუდი, რომ ბრძოლას პირველობისთვის, და შესაძლებელია ფარნავაზი იყოს სწორედ ფარნავაზის გამარჯვება აზოზე იყოს სწორედ ამ პროცესის ამსახველი და ნიშნავდეს იმას, რომ აღმოსავლურ ქართულ ტომობრივ დაპირისპირებაში ამ პერიოდიდან ერთვება მესხურ ქართული ტომი და ეს დაპირისპირება, ეს ბრძოლა ფარნავაზის, ანუ მესხური ტომის გამარჯვებით სრულდება და მესხურ ქართული ტომის ჰეგემონობით იქმნება ქართლის სამეფო. ამაზე ისიც მიგვანიშნებს, ან უფრო სწორად მიგვანიშნებს და კატეგორიული ნათქვამი არა ხაჭო ვარაუდს ზე საუბრობთ, ამიტომ თქვათ სავარაუდოდ მიგვანიშნებს, ხო, ისიც, რომ თვითონ ქალაქ მცხეთას პერიოდიდან ჩდება ეს სახელი მცხეთა, რაც პირდაპირ შეგვიძლია ვთარგმნოთ როგორც მესხთა ქალაქი. მოგასაგებია, რომ ეს ქალაქი მესხთა ქალაქად იქცეოდა მას შემდეგ, რაც იქ მესხური ტომები დასახლდებოდნენ და ის იქნებოდა მესხური ტომების ჰეგემონობით გაერთიანებული სამეფოს ცენტრი, სამეფოს დედაქალაქი. ეს ესე თვა ვარაუდი არსებობს და პირადად მე ძალიან
ძალიან მემხრობი რომ არ დაგიმალოთ ამ ვარაუდს, მაგრამ გარნიშნოს რომ რაღაცნაირად ამ ვარაუდს როგორც სახელმძღვანელობდებულებას ისე გაწვდიდეთ, კიდევ ერთხელ მეორებ, ეს არის თვალსაზრის მეტნაკლებად არგუმენტირებულად, რომელიც მეჩვენება სხვა თვალსაზრისებთან შედარებით. კიდევ მინდა მე ამ საკითხთან დაკავშირებით რამდენიმე მოგთავაზოთ. ერთი, მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ ქართლის ცხოვრების მიხედვით და ეს აზრიც გაზიარებულია ძირითადად ქართველ ისტორიკოსთა შორის, ანუ თანხმობაა იმაზე, რომ ფარნავაზის საფუძველს უდევს ქართლის სამეფო დინასტიას, რომელსაც ჩვენ ფარნავაზიანთა დინასტიას უწოდებთ. ისტორიკოსთა ნაწილი თვლის, რომ ფარნავაზიანების სამეფო ტახტს ფლობდნენ მეექვსე საუკუნემდე, ახალი წელთა რიცხვის მეექვსე საუკუნე იგულისხმება, რა თქმა უნდა. უბრალოდ მეექვსე საუკუნეში ქართლში მეფობა გაუქმდა, დამყარდა 523 წლის აჯანყების შემდეგ, გაუქმდა და 532 წლის ბიზანტია ირან შორის საზავო მოლაპარაკების ვით განისაზღვრა, რომ ქართლი იქნებოდა ირანის გავლენის ქვეშ. ხა ამ თემებზე თუ ჩვენ ექნება საუბარი ბოლო ლექციებზე, ამიტომ აქ აღარ დავუტოთ მეტნაცეს. და დამყარდა ამის შემდეგ პირდაპირ ირანული მართველობა, ანუ ყოველგვარმა დინასტიამ, სამეფო დინასტიამ ქართლისამ შეწყვიტა არსებობა და აი ამ დროს უკავშირებენ ფარნავაზიანთა დინასტიის შეწყვეტას ისტორიკოსთა ნაწილი ქართლში. თუმცა თვითონ ქართლის ცხოვრება ცოტა სხვაგვარ კონცეფციას გვთავაზობს. ის წერს, რომ მესამე საუკუნის მეორე ნახევარში გარდაიცვალა მეფე ასფარუგი, ეს იყო ფარნავაზიანთა დინასტიის ბოლო წარმომადგენელი, და ამის შემდეგ ქართლის ტახტზე ავიდა მეფე მირიანი, რომელიც იყო სპარსი უფლისული, სასანიანთა, იგივე ხოსროიანთა დინასტიის წარმომადგენელი, და ამერიდან მეფე მირიანი, რომელიც ჩვენთვის ცნობილი მეფეა, რადგან მის სახელს უკავშირდება მეოთხე საუკუნის დასაწყისში ქართლის გაქრისტიანება, იყო პირველი მეფე ახალი სასანიანთა, ანუ სპარსული სპარსეთის სამეფო დინასტიის წარმომადგენელი საქართველოში, ხოლო მეექვსე საუკუნის დასაწყისში შეწყდა რა ქართლის სამეფოს არსებობა, შეწყვიტა არსებობა არა ფარნავაზიანთა დინასტიამ, არამედ სასანიანთა დინასტიამ. ნუ ესეც არ არის ახლა ესეთი საკითხი, რომელიც მაინდამაინც ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ და გავარკვიოთ. უბრალოდ ვიმეორებ, ჩვენი მიზანი არის ვიცოდეთ არსებული ვერსიები. ნებისმიერ შემთხვევაში ფარნავაზიდან მოყოლებული ქართლის ცხოვრების ცნობით მესამე საუკუნის ბოლომდე, ისტორიკოსთა ნაწილის ცნობით მეექვსე საუკუნის დასაწყისამდე ქართლს ფარნავაზიანთა დინასტია მართავს, და ფარნავაზის შემდეგ ჩვენ გვყავს მისი მემკვიდრე საურმაგი, მეფობს მირიან პირველი. მათ შესახებ ცნობები გვაქვს იგივე ქართლის ცხოვრების მიხედვით. მაგალითად, საურმაგს უკავშირდება ის, რომ მას დაუქირავებია, კავშირი დაუმყარებია ჩრდილოეთ კავკასიელ ტომებთან და მათი დახმარებით ერისთავთა ნაწილი, ამბოხებულ ერისთავთა ნაწილი დაუმარცხებია და კიდევ უფრო განუმტკიცებია კიდევ გამდინარე სამეფო ხელისუფლება. საურმაგს უკავშირდება მცხეთასთან ორი კერპის, აინინასა და დანანას, სხვა სახელად აინინაც ეწოდება ზოგიერთ წყაროში, აღმართვა ქართულ წარმართულ პანთეონზე. ჩვენ ალბათ ცალკე გვექნება საუბარი და არსებულ თვალსაზრისებს ამ და სხვა კერპების ფუნქციებთან დაკავშირებით ალბათ უფრო დეტალურად გაგაცნობთ. და ამავე დროს კიდევ უფრო გაფართოებულა, გადიდებულა ქართლის სამეფოს საზღვრები. აი ამ დროს, ფარნავაზის პირველი მემკვიდრეების დროს, ქართლის სამეფო ისტორიულ ქართლთან ერთად მოიცავს კახეთის დიდ ნაწილს, მოიცავს სამხრეთ საქართველოს, სამცხეს, ჯავახეთს, სკოლას, არტაანს, კლარჯეთს, მოიცავს ეგრისისთან დასავლეთ საქართველოს ტერიტორიას, ალბათ არასრულად, მაგრამ მოიცავს არგვეთს. ყოველ შემთხვევაში ეს არის ზემო იმერეთის ის ნაწილი, რომელიც ლიხის ქედს, ანუ აღმოსავლეთ საქართველოს ესაზღვრება, სვანეთს, აჭარას,
ეს იმას ნიშნავს, რომ ქართლის სამეფო ერთი მხრივ ძლიერდება, მეორე მხრივ ის კარგად სარგებლობს ეგრისის დასუსტებით. თუ გახსოვთ ჩვენ წინა ლექციაზე, როცა კოლხეთის სამეფოზე ქონდა საუბარი, თქვით, რომ მეხუთე-მეოთხე საუკუნეებიდან ეგრისის სუსტდება და პრინციპში ეს პროცესი შემდგომ პერიოდშიც, ანუ მესამე, მეორე საუკუნეებშიც მიმდინარეობს ეგრისელთა სამწუხარო, თუმცა პრინციპში ეს წინაპირობა ქართლის გაძლიერებისა და როგორც გითხარით, ის საქართველოს, თანამედროვე საქართველოს ტერიტორიის საკმაოდ დიდ ნაწილს მოიცავდა. თვითონ სტრაბონიც, ეს არის ძველი ბერძენი ისტორიკოსი, გეოგრაფი, ალბათ ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში უფრო ისტორიკოსია და შემდეგ გეოგრაფი, გეოგრაფები კი გამათებიან და პირველში სტრაბონს როგორც გეოგრაფს ასახელებენ. ესე უბრალოდ რო ვთქვათ, სტრაბონი აღწერს იბერიის სამეფოს, როგორც დაწინაურებულ და ძლიერ სამეფოს. ეს საკმაოდ, ასე ვთქვათ, ცნობილი ცნობა სტრაბონისა, რომ იბერია მეტწილად კარგად არის დასახლებული ქალაქები და დაბებით. აქ არის კრამიტიანი სახურავები, კრამიტიანს ვაღლობ, იმიტომ რომ ეს არის პერიოდი, როდესაც კრამიტიანის გადახურვა საკმაოდ იშვიათია და ის ცოტა სამეთუნეო და კერამიკული საქმიანობის დაწინაურებაზე მეტყველებს, რომ არის სახლები არქიტექტურულად მოწყობილი, რომ ქალაქებში არის ბაზრები და სხვა საზოგადოებრივი დაწესებულებები. წინა ლექციებზე ქონდა ჩვენ საუბარი, თუ რა იგულისხმება ამ საზოგადოებრივ დაწესებულებებში და მხოლოდ გამეორებ იგულისხმება აქ აბანო, თავშეყრის ადგილად შეიძლება ცირკი, აიპოდრომი წარმოვიდგინოთ, ესეთი სპორტული ასპარეზობისთვის განკუთვნილი არენა წარმოვიდგინოთ, თეატრი და ასე შემდეგ. სტრაბონი ასევე ამახვილებს ყურადღებას იმის შესახებ, რომ ქართლში იყო დაწინაურებული ვაჭრობა, აღებიცემობა, როგორც ბერძნულ, ისე აღმოსავლურ სამყაროსთან და თვითონ საშუამოვლო ვაჭრობითაც ხეირობდა ქართლი, იმიტომ რომ აქ გადიოდა გზა, დიდი აბრეშუმის გზის ერთ-ერთი მონაკვეთი, რომელსაც იყენებდნენ არა მარტო ქართლის ვაჭრები, ანის ვაჭრები, რომელიც ქართლში მოდიოდნენ სავაჭროდ, არამედ იყენებდნენ ვაჭრები, რომელსაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადაქონდათ საქონელი ქართლის გავლით და რა თქმა უნდა ქართლის სამეფოს დაწესებული ჰქონდა საბაჟო გადასახადი მათზეც, რაც ქართლის სამეფოს შემოსავლების ზრდას, თანამედროვე ტერმინი რო ვიხმაროთ, ხელს უწყობდა. სტრაბონისავე ცნობით სავაჭრო არტერიას წარმოადგენდა გარდა საქარავნო გზებისა, ასევე მდინარე მტკვარი და მდინარე რიონი, ასე რომ სანაოსნობაც რიონი მაინც უფრო დასავლეთ საქართველოს უკავშირდება, მაგრამ ზოგადად საქართველოში ნაოსნობაც განვითარებული ყოფილა სამდინარო ტრანსპორტი. ჩვენ გვაქვს არასრული ალბათ, მაგრამ აინც მყარიც გარკვეული ცნობები მართველობის შესახებაც. პირველი რამდენიმე რამ აინც უნდა ვიცოდეთ, დავიმახსოვროთ კარგად. პირველი, ქართლი არის მონარქიული სახელმწიფო, ანუ მის სათავეში მეფე დგას, არსებობს მეფედ გახდომის წესი, ანუ მეფობა გადადის მემკვიდრეობით ამიდან უფროს შვილზე, და ანუ ეს წესი არა მარტო ამ დროს, არამედ მონარქიული სისტემისათვის ზოგადად დამახასიათებელია. ვიცით, რომ ცალკეულ რეგიონებს მართავენ ერისთავები და მოკლედ ჰქონდა საუბარი მათი ფუნქციების შესახებ, და ერისთავები წარმოადგენენ მოხელეებს მეფის მიერ დანიშნულთ. ვიცით, რომ არსებობს სამეფო საგვარეულო, რომლებიც ძირითად ადმინისტრაციულ თანამდებობებს იკავებენ, როგორც ცენტრალურ მართველობაში, ისე ადგილობრივ მართველობაშიც, და ამ საგვარეულოს, ზოგადად ამ სამეფო ოჯახს განრცობილი სახით სეფეწულებს უწოდებენ. და აგრეთვე უნდა ვიცოდეთ, რომ არსებობს
დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, დიდი ფუნქცია ეკავათ სახელმწიფოში ქურუმებს, რომლებიც თქვათ წარმართულ ტაძრებს განაგებდნენ, რიტუალებს ასრულებდნენ და არა მარტო ამ თვალსაზრისით ჰქონდათ მათ დიდი გამოკვეთილი მნიშვნელობა, ამიტომ ეს რელიგიურ ლიდერებს წარმოადგენდნენ ხო მოსახლეობის, არამედ იმიტომ რომ თვითონ წარმართული ტაძრები საკმაოდ დიდ ქონებას ფლობდა, მიწებს, განს, რომელსაც ქურუმები განაგებდნენ. ასე რომ და კიდევ ჩვენ იგივე არმაზის ბილინგვა ბერძნულ არამეული დამწერლობის მქონე კვასთვის ცნობას მაგალითად ეზოს მოძღვრის არსებობის შესახებ, პიტიახშის თანამდებობის არსებობის შესახებ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის არა სრული ჩამონათვალე, იმიტომ რომ გარდა ეზოს მოძღვრისა სხვა თანამდებობებიც იარსებებს და მაგალითად გამორჩეთ უკვე გახსენდებათ ალბათ მაგალითად როცა ცხეთის სასპარტის პეტოზე ვისაუბროთ, ანუ სულ ცოტა სპასპეტის მთავარ სარდლის თანამდებობაც არსებობს ხო სამეფო კარზე. Da, ასე შემდეგ. ეს ჩვენ უბრალოდ იმას გვეუბნება, რომ ამ შემთხვევაში სამეფო მონარქიული სისტემა, სამეფო მართველობა არის საკმაოდ განვითარებული, როგორც ცენტრალური, ისე ადგილობრივი მართველობების თვალსაზრისით. Da, bolus ne minte și eu sunt socialul care mă scăcați cu Strabon și snobaze, dar nu bit, dar am mărtu am snobaze, mă nu ești tirti, mă scăcați cu Strabon și snobaze, dar nu bit. Sunt cu eu că ne bați armut, gen, socialul e fiertobe, bișe să heb, imi șe să heb, tura pene, bișe gan șed, ge, bă, dacă într-un indeli cartis, anticuri cartis, mă să hleba, dar garbul tot ramovale, bă, bi condat mat, Strabon e ot, quarz gam, obscur, anași, პირველი გვარიდან, ანუ უმაღლესი გვარიდან არიან მეფეები, რომლებსაც უფროსობის მიხედვით, მახლობლობისა და ასაკის მიხედვით სვამენ სამეფო ტახტზე მემკვიდრეობა და ტახტის გადაცემა უფროს მემკვიდრეზე. Am guaris aromat genlebi, gorski tvar sepetulebi, sanfu guaris sahelti kaudă, umaglistan de buba, sanfu holo meori am guariden, musam artlobuzdam, hedarm taurus, umaglis sahemci popirep sarmat genlebi. Meori guari aris kurum taguari, mlebi sunna venagrete mezobleptan sam artalze, nu am șem trohoși, piruli sulet gasegebi, ero kurumi, tazris hemzvaneliet, armatuli tazris. Ce chiba mezoble samartlis povnaze zrunva, ak arisebobs akas gansqvebuli tvalsazrisebi turas unda nishnavdes, albat naklebs avaraudua rom samepo khelisuflebis arsebobis pirobebshi mezobel sakhmtsipoebtan politikuri urtiertobebis damqareba kulumebis funktsia qopiligo, rogorc chans me qol shemtkhovashi martebulat upro miachni is tvalsazrisi, rom garguzat am shetanxmebebis am ხელშეკრულებების გაფორმება ქურუმთა ფუნქცია იყო, ტაძრებში ხდებოდა ამ დოკუმენტაციის ქურუმთა ხელში ყოველ შემთხვევაში შექმნა. ამაში არაფერი არ არის ესეთი განსაკუთრებით დაუჯერებელი და შეიძლება ეს იგულისხმებოდეს ამ ცნობაში. უფრო ზუსტ წარმოდგენას ნამდვილად ვერ შეგიქმნით, იმიტომ რომ აქაც არ არის ცალსახა პოზიცია, თუ რა შეიძლება აქ იგულისხმებოდეს უფრო კონკრეტულად. მესამე გვარი ვარი მხედართა და მიწისმოქმედთა გვარი, და მეოთხე გვარი არის ხალხისა, რომელიც სამეფო მონები არიან და აკეთებენ ყველაფერს, რაც მეფის ცხოვრებისათვის არის საჭირო. აი მიწისმოქმედთა და მხედართა გვარი, ანუ ჯარისკაცთა და მეომართა გვარი, ეს არის ის გვარი, რომელსაც ქართული ასე ვთქვათ ტრადიცია ერს ეძახის, ერს, ანუ ეს არის თავისუფალი ადამიანი, ჯერ კიდევ ნუ შემდეგ ერის გაქრობა ხდება ფეოდალური ურთიერთობების გამტკიცების პროცესში და ეს უბრალოდ სხვა ეპოქა და სხვა თემაა საუბრის. ამ დროს ეს არის თავისუფალი ადამიანები, როგორც ჩანს თავისუფალი მეთემეები, რომლებიც მისდევენ სათემო მიწაზე მიწათმოქმედებას, ამუშავებენ მას და ამავე დროს წარმოადგენენ ძირითად ბირს ქართლის სამეფოს სამხედრო ძალისა, ანუ ჯარისა. თუმცა არ არის გამორიცხული, რომ რახან სტრაბონი ცალკე ასახელებს მხედრებსა და მიწისმოქმედებს, ამ დროს მიწათმოქმედთა როგორც ერის ფუნქცია კი იყო ბრძოლა, მაგრამ მათგან უკვე გარი გამოყოფილი გარკვეული კატეგორია ერისა, რომელიც უფრო ორიენტირებულია
სამხედრო საქმიანობაზე, ვინმე მიწათმოქმედებაზე. რაც შეეხება მეოთხე გვარს მონებისას, რა თქმა უნდა, ქართში მონები იქნებოდნენ, ნუ ბოლოს და ბოლოს სამხედრო ტყვეების სახით, რომლებიც ყოველგვარ უფლებას შეიძლება იყვნენ მოკლებულნი, და ისინი მუშაობენ ყველაზე მძიმე სამუშაოებზე, მაგალითად გაჰყავთ არხები, აგებენ ციხესიმაგრეებს, გაჰყავთ გზები, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ ძირითადი წარმოებელი ფენა ეს არის ერი, ანუ თავისუფალი ადამიანი, თავისუფალი მეთემე, იმიტომ რომ მონების ხვედრითი წილი სამეურნეო საქმიანობაში იყო ძალიან, არ იყო, ან იყო ძალიან უმნიშვნელო, ისინი უფრო სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვან აგებობების მშენებლობაზე იყვნენ დაკავებულნი, ასე რომ მონების არსებობა სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ეს ქართლი, ეს ეპოქა, ეს სახელმწიფო, ქართლის სამეფო მონათლობელურ სახელმწიფოს უნდა წარმოვიდგინოთ. ქართლი არის ამ დროისათვის ჯერ კიდევ თემური ურთიერთობების პირობებში, მოთ ეს არ არის პიროყოფილი თემი, რომელზეც წინა ლექციებზე გქონდა საუბარი, ეს არის საკმაოდ განვითარებული სისტემა სოციალური ურთიერთობების, სოციალური გარემოს, სამეურნეო ტრადიციებისა და სამეურნეო კულტურისა, და რომ ძირითადი ძალა, მიწათმოქმედი ძალა არის სწორედ თავისუფალი მეთემე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოხსენიოთ როგორც ერი. აი ეს იყო ჩვენთვის ძირითადი, რაც ქართლის სამეფოს შესახებ გვინდოდა გვეთქვა.